წამოდგეთ სასამართლო მობრძანდება. დასხედით. ყურადღება. განიხილება საქმე ნომერი 343 ძროხის ქურდობა. პროკურორს ვთხოვთ დაწვრილებით გვიანბოს საქმის ვითარება. მოსამართლე. ბატონო მოსამართლე ბატონო მოსამართლე და ბატონო ნაფიცონ საშუალებო მოგახსენებთ 2010 წლის 5 ოქტომბერს მოქალაქე თათუშა სულუაშვილის სახლიდან დილით გავიდა ძროხა საბალახოდ საღამოს კი უკან არ დაბრუნებულა და შემდეგ დიდი ხნის ძიების შემდეგ აღნიშნული ძროხა იპოვეს მკვდარი და ფაქტიურად შეჭმული ტყეში. ნუ ძიებს ხელ კვალზე დადგინდა ეჭვმიტანილიც და ის დაკავებული იქნა საბარდალებლების მიერ. ბატონო პროკურორო, დანაშაულის ადგილის ჩხრეკის დროს საეჭვო საგანი თუ აღმოაჩინეთ? მოგახსენებთ აღმოჩენილია ძროხის ჩლიქი, ძროხის რქა და ძროხის ნაღვლიანი თვალები. უფრო დამაჯერებელი გით ისებებია საჭიროა. ბრალდებული ვინ არის? მე ვარ. ფათაშორის ბატონო მოსამართლე, ბატონო ნაფიცონ საშუალებო, მინდა გითხრათ რომ დაზარალებულიც ამ ადამიანს ადებს ხელს. და მოწმეები თუ არსებობენ ამის? თქვენის ნებართვით მე მოწვეს მოვიხმობ სასამართლო დარბაზში, მოწვეთ ვიხმობ ბატონ ჟივნი მებონიას. მოქალაქე მებონია, დაიფიცეთ რომ იტყვით სიმართლეს, მხოლოდ სიმართლეს და არაფერს სიმართლის გარდა. ჩქიმ პაპუჩიას გიფუჩუა. დაიფიცეთ როგორც წესია თუ შეიძლება. გამისწრეს მიწა და არ მივიდეს ოცხალი ერთ-ერთ კამპანიაში. მე გითხარით როგორც წესია მეთქი. კაცო შენ გույცე ჩემზე კაი დამიცება შენ დაიბიცე კაცო რა. რა გავაკეთო მე? შენ დაუძგეთიცები. ვაპროტესტე ბატონო მოსამართლე, მოწმემ დაიფიცა დედალი. დედალი. პროტესტი მიღებულია. ბატონო მოსამართლე, ბატონო ნაფიცონ საშუალებო, თუ შეიძლება მოწმეს კითხვით მიმართავ. ბატონო ჟიმნი. თქვენ წინ ზის ბრალდებული. მან მოკლა აღნიშნული ძროხა. გეტყვით ყველაფერს როგორ? ეხლა მაგან მოკლა აბარაკნა. ჯერ დაკლა, მერე გაატყავა. ხო და შეჭამა მერე კაროჩა. შეგარგო ადამიანო როკლავი ძროხას ხო? მიეცი ეს ბარკალი, ნეკნი მიეცი გვერდზე მდგომს. ამოიღებს მას ის რა. ესე იგი თქვენ ამბობთ რომ დანაშაულის ჩადენის მომენტში ბრალდებულის გვერდით იმყოფებოდა. არა, მე კი არ ვიყავი, ამან მოკლა ტყეში ეს ძროხა. ხო და კადოჩე იქ იყო მგელი. ხო და მგელის მხრიდან ვლაპარაკობ ეხლა მე. აბა მგელი ხო ვერ ვლაპარაკობ? ვარი თუ ვლაპარაკი და მე ვლაპარაკობ. თუ შეიძლება ბრალდებულთან გადავალ კითხვით. როდესაც დანაშაული ჩაიდინეთ სხვერპლის რეალიზება იმ წუთშივე მოახდინეთ თუ გადამალეთ რათა შემდეგ ამით თქვენი ალიბი დაგედასტურებინათ? ვერ გავიგე? როდესაც დანაშაული ჩაიდინეთ სხვერპლის რეალიზება იქვე მოახდინეთ თუ გადამალეთ რათა ამით შემდეგ თქვენი ალიბი გაგემყარებინეთ უფრო? ვერ გავიგე კაცო, რას ამბობ? რა ვერ გაიგე კაცო, როდაკალი ძოღა იმ წუთში ჩახეთკე და ჩასკდი. თუ საქმე წაიღე და დავიჩინე და დავარინე და დამალე. არ მომიკლავს მე მაგდროხა და მაბრალებენ არ მომიკლავს. ბატონო მოსამართლე, ბატონო ნაფიცონ საშუალებო, მე მგონი დანაშაულის სახეზია. უბრალოდ მე ერთი რამ მინდა გთხოვოთ რომ ეს ადამიანი ეს ბოროტმოქმედი მე ასე უწოდებ უნდა დაისაჯოს კანონის სრული სიმკაცრით. უბრალოდ ერთად გავიხსენოთ ის ძროხა
და დაბროტესტებ პროკურორი ამ შემთხვევაში ზეწოლას ახდენს სასამართლოზე თქვენზე გულისხმობ, იმიტომ რომ იცის რომ მოსამართლე დიეტაზეა და ახდენს ზეწოლას. აი რა შესაძლოა. პროტესტი მიღებულია. აი ასე. გამოვიდა და ჩაეძინა. ბოდიში რა მოპატიეთ, იმდენად საზარელი საქმეა, რომ იმდენად საზარელი დანაშაულია, რომ გული წამივიდა. ბატონო მოსამართლე, ერთი წუთით ბატონო მოსამართლე თუ შეიძლება თქვენ გაესანით უკვე საქმეს, ჩემი დაცვის ქვეშ მყოფი ადასტურებს რომ მართლაც მან დაკლა ეს ძროხა, მაგრამ ეს არ გაუკეთებია წინასწარ განზრახვით, მას ეს შემთხვევით მოვიდა, შეცდომით მოვიდა მას ეს უნებლიე, დიახ შეცდომით მოვიდა, მას უბრალოდ აერია ამ შემთხვევაში მოქალაქე თათუშა სულუაშვილის ძროხა საკუთარ ძროხაში. ბატონო მოსამართლე, პროტესტს ძალიან გამაუცდა ჩემი კოლეგის სიტამაბეთ და გამედულებამ მსჯელობაში, რამე თუ მისი მსჯელება დემაგოგიის მოზრდილ ულუფასაც შეიცავს. როგორც შეიძლება ეს ყველაფერი მოხდარიყო, როდესაც დაზარალებული ძროხა იყო წითელი, ხოლო ბრანდებული ძროხა შავია. ხო მგითხარით ესე იგი რაშია საქმე ბატონო მოსამართლე, მე ახლავე აგიხსნით, ესე იგი ჩემი დაცვის ქვეშ მყოფი თუ მას თვალებში შეხედავთ, ეხლა ეთქობა რომ ყველაფერს ხედავს რუხ ფერებში. არის დალტონი კი ვერ ხედავს ფერებს, ვერ აჩვენებს ერთმანეთისგან. წითელს და შავს ვერ ასხოვებს ერთმანეთისგან. მართალია, ერთი თუთი განაცვალე რა გაჩერით. და ამიტომ აერია მას დაზარალებული წითელი ძროხა თავის შავ ძროხაში. ხო და მართალია თქო ეს მაგას ვიძახი კაცო ვერ ამწყობს წითელს და შავს მერებს კაცო ამისო საქ შავი თმები ჩემს ოს წითელი თმები კაცო შეაწუხა ხალი შეაღურა ყოველდღე შეიძლება ეს ვერ არის როგორ შეიძლება ბატონო მოსამართლე ჩვენ ამის საერთოდ გადავიდეთ რა კარგი რა მოდი ვიდეო და გული სუყელა გააწუხეთ გული მართლა მე მეგონია ვარ ხო მაგრამ რა შერო მაგახა დაგაკუნებ და ქუჩებს მანდე და როგორ შეიძლება უთხრა ბოდიში მოუხადე წონს და ისინი გააკეთა რაღაცა მართლა დავტოვე რაბერას ვიდა სულ ამჭირდება ყვილა ვიდა ეგ მატყუარა სამი და იბე აქ ბოდიში არაფერია შეყდა კარგად იყავი ფლაგი ვიცით නම් სულ დულება ტოვიდა ბატონო მოსამართლე თუ შეიძლება ნება მომეცით დაცვის მხარემ დარბაზში მოიწვიოს კიდევ ერთი მოწმე თუ შეიძლება ბატონო მოსამართლე შეიძლება მობრძანდით მოქალაქე ხოშტარია. დაიბიცეთ რომ იტყვით სიმართლეს, მხოლოდ სიმართლეს და არაფერ სიმართლის გარდა და რომ ყველა დასმულ კითხვაზე სწორად უპასუხებთ. ფიცა ვარ, შენ თავს ფიცა ვარ. შეიძლება გადახართ? მზათა ვარ. კარგი, მე ახლა დაგისვამ კითხვებს. დავიწყოთ. რა იქვა ძროხას? ლამაზო. ვინ არის ძროხის პატრონი? თათუშა. სადიბო მკვლელი დანაშაულის ჩატარის მე. ჯანდაბაში. რამდენი ქონდა ძროხას? 1, 2, 3, რამდენი წიწველი და 10. რა ისტორია და რა ფილმის იყო ქურთუკი რომელსაც ძროხის პალი დამალა? ლევაისი ისტორია რა ქვია ბიძაჩემს? თაზო. არაბესო ვის ეკუთვნის სიტყვები მიშველეთ მომსდევენ? ძროხას და დასმული შეკითხვიდან თქვენ გვაქვს 5 ისტორია პასუხი და გადავდიხართ შემდეგ ტურში. გილოცავ შემდეგ ტურში გადახედეთ. აი კეთილდები. ყურადღება შემოიყვანეთ დაზარალებული. ქალბატონო დაზარალებულო. ვთხოვთ მოგვიყევით რა იცით საქმის შესახებ. დავიწყო პატივცემულო. დაიწყო. კი ბატონო. ესე იგი მოგახსენებთ რაც იყო და როგორც იყო. დილით ჩემი ძროხა გაუშვი საძოვარზე მინდორშია. ხო და სახში რო არ მოვიდა მე თვითონ დაუწყე ძებნა. მეზობლის ჭიშკართან კიდე ვიპოვე სისხლიანი ქურთუკი. როგორცაც ჩას პატივცემულო, აი ამ ვიგინდა რამ ჯერ ჩემს ძროხას გამოჭრაყელი. მერე გახადა ქურთუკი და მეზობეს დაუგდო ჭიშკართან რომ იმას დაბრალებოდა. ბატონებო, მე ქურთუკს არ აჩევი, უბრალოდ გული მწყდება ძროხაზე, რომ საბუთები მედო შიგნით არის. შიგნით მედო საბუთები. იქნება დამიბრუნოთ ის საბუთები. ბატონო მოსამართლე, თუ შეიძლება კითხვით გადავალ.
დაზარალებულო. კი ბატონო. რაიმე საეჭვო ხომ არ შეგინიშნავთ იმ დღეს? როგორ არ შემინიშნავს გენაცვალი? აბა არ შემინიშნავს? ესე იგი დილით რომ მივედი და თოკი რო ახსენი. ესე თქვა ეთყობა გრძნობდა რაღაც. გასაგებია. ბრალდებულს ხომ არ სურს რამე სხვა? სამუდამო. მოპროტესტე ბატონო მოსამართლე. მოპროტესტე. პროტესტი მიღებულია. ხოლმე დაწესება საქმეში არ შეიტანოს. ადი მომსაჯულო. ალო, ხო. ო. არა კაცო ბარკალი აღარა მაქვს უკვე. აღარა მაქვს უკვე მარტო ხადარჩა და რა ქვია, ღვიძლი. არა გენაცვალი, არ ვიცი, როდის მექნება, არ ვიცი. ნახევარ საათში გადმომერეკე და რამდენი წლის მერე მექნება გეტყვი ზუსტად. აი გენაცვალი. ბატონო მოსამართლე. თუ შეიძლება მე ვიტყვი ბატონო მოსამართლე. მოდის ვიხდით ჩემი აზრით, აი ამ საუბრის მოსმენის შემდეგ ხომ არ გვიჩნდება ეჭვი რომ ეს ბრალდებული გიჟია. აი როგორ გეკადრე? ეს რა მაკადრეთ? ეს არის დარღვევა ადამიანის პიროვნებას შეურაცხყოფის მიყენებაა, გენაცვალი. თქვენ რას ქვია? რას ქვია გიჟია? როგორ გეკადრება? მე ჩავალე საზოგადოებაში დავიბადე, ჩავალე საზოგადოებაში აღვიზარდე და სპეციალურად გავიარე ფსიქიატრული შემოწმება და ესე მეთქება შენ რაღაც შენ ხარ სრულიად ნორმალური. ბრალდებული დაცვას ხომ არ სურს გაამართლებს? რა სიტყვის ბრალდებულის დაცვა? ბატონო მოსამართლე მომეცი ჯერ ერთი მე მგონი მის ჯანმრთელობასთან დაკავშირებით იმედი არავით არის კითხვები არ აქვს და პრობლემა ალბათ არ არის მე უბრალოდ ცუნებას მომცემთ მინდა მივმართო ნაფიც საჯულებს და მინდა ასევე თქვენც მოგმართოთ ბატონო მოსამართლე ძირფასო ნაფიცობ საჯულებოდ მე მგონი თქვენ საკმარისად გაეცანით საქმეს მოისმინეთ ყველაფერი საქმესთან დაკავშირებით იცით ყველა სამხილი და იცით თვითონ აღიარება ბრალდებულის მე გთხოვთ რომ აქედან გამომდინარე ბატონო მოსამართლე ნუ ჩამიწვით ამას ჩარევაში მე გთხოვთ რომ აღიაროთ ის არ აღიაროთ დამნაშავეს და გაამართლოთ ის არის მართალი თქვათ რომ ის მართალია რომ არაფერი დაუშავებია ძალიან გთხოვთ გთხოვთ რა იყო რას მიყურებთ ასეთ სახეებით რა იყო 20 წელი ადვოკატი ვარ ერთი კლიენტი ვიწყავს ერთ სამ მოუგია სასამართლო რა იყო რას მიყურებთ ასე რა იყო და არ შეიძლება რა იყო გამატონო რას მიყურებთ პარტაიმ ზოღის თვალებით არ შეიძლება კაცი მართალია დამნაშავე არ არის 20 წელია შეკიდე რა გადამეკიდე რაც გადამეკიდე რა 20 წელი არის ადვოკატი ვარ ერთი კაცი ბატონო ადვოკატო ხომ არ საქმე მოსმენილია და ბადიცემულო საჯულნო თოთ გამოიტანოთ განაჩენი ბატონო მოსამართლე ბრალდებული რის უშენება სამხატ ჩემი აზრით თვითონ ეს ბრალდებული არის დამნაშავე, მაგრამ შეიძლება არ არის დამნაშავე, რომ თქვა დამნაშავე არის, რო არ იყოს მე რა ვქნა. მოდი ვიტყვი რომ თქვა რომ არ არის რო იყოს. ხებია თუ შეიძლება სხვამ. ხო, ესე ჯობია. ახლა აბა გასაგზავნეს. ასე ვიდა დამნაშავე აღშევი. აღშევი ადამიანი არ იყო დამნაშავე თუ არ არის და სასწავლო აბა ანუ თქვენ რას ამბობთ? არის თუ არ არის დამნაშავე? განხილულ იქნა საქმე ნომერი 343 სასამართლომ დამნაშავეს ცნოს სამართალში მიცემული ბხაკაძე და მას მიესაჯოს თავისუფლების აღკვეთა 5-დან 7 წლამდე. ნუ თვითონ აერჩევს ამდენის. არჩევი არის თქვენი 6. გადაწყვეტილია. ბხაკაძეს მიესაჯოს თავისუფლების აღკვეთა. ბატონო